ერთი სიტყვით დაუბრუნდეთ ეხლა გერმანიას, მდინარეზე იქ იყო ჩასული, კადრები გადაიღო ნოდოსთან ერთად, როგორ იარეს ტრეკზე, იმიტომ რომ ჩვენი ჩელენჯი დაწყებული რაც იყო ნიურბურგრინგზე რო ჩავედით თბილისიდან მანქანით, მე იქ პატარა სიმბოლური დრო რო დავაფიქსირეთ, მერე რო ჩამოვედით უკან, ეგ დავაჩელენჯეთ და ჩვენს მერე, ჩვენი ვიდეოების მერე ძალიან ბევრმა დაიწყო საქართველოდან სიარული გერმანიაში, კონკრეტულად ნიურბურგრინგის ავტოდრომზე და იქ დაიწყეს უკვე ზოგი რეკორდს ხსნის, ზოგი საკატალოდ ჩადის, ზოგი უბრალოდ გადაფრინდა და იქ მანქანას ქირავს და ისე ჩადის, მაგრამ ის საფუძველი ჩვენ ჩავუყარეთ, რომ აი შეგიძლია, რომ აქედან წახვიდე გერმანიაში და მაგრად გაერთო თუ ხარ ავტომოყვარული.